საღამოში დობისა, დღეს მორიგი კონსილიუმი შეიკრიბა და დღეს კონსილიუმის წევრები არიან ქალბატონი მარინა მუსხელიშვილი და ბატონი თემურას ქორიძე. ჩემს ფიქრით და ნამდვილად დაწუნებული ვარ, რომ ეს ადამიანები გახლავართ, რომელიც ნამდვილად ჩქვა საკითხავი არიან იმ სფეროში და ბევრ სფეროში, დასაკვირველია და ამ სფეროშიც, რაზეც დღეს ვისაუბრებთ. და დღევანდელი კონსილიუმის თემა არის დებატები, ანუ როგორი ხასიათი მიიღო დებატება საქართველოში და ამ ბოლო დროს. და სანამუშველოდ ამ თემაზე დავიწყებთ საუბარს და ჩვენი სტუმრები, დასაკვირველია, ძალიან აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ მანამდე. მე მინდა ვნახოთ ვიდეო კოლაჟი, რომელიც დასაკვირველია ბევრს აქვს ნანახი, მათ შორის დარწმუნებული ვარ ჩვენ სტუმრებსაც, მაგრამ მე მინდა, რომ დღეს სულ სხვა კუთხით შევხედოთ ამ ვიდეო კოლაჟს. მე ვთქვი პროდიუსერს, რომ გაუშვას ეს ვიდეო კოლაჟი და ჩვენთან ვისაუბრებთ ამის შესახებ. ეს არის ის მოგესწრებათ, აი ეს ქალბატონი სოფელ ცაიში, ასე ვთქვათ, რომელიც პრეზიდენტის ექსპორტ ბათუმისთან თანხლებმა პირებმა მოკლედ შევხედავთ, როგორც ასე ვთქვათ ექცევიან. ეს მრავალთვის საყურადღებოა, მე ფიქრობ, ეს ასე ვთქვათ, რასაც ჩვენ ვხედავთ. და შემდეგ აბასაც ესეგი თავისი გაგრძელება, რომელიც აი ესაც უყურებთ, ისევე ასე ვთქვათ, ხევნა ხუხნად, ესეგი ხევნა მეორე სერია, თუ შეიძლება მას მეორე სერია ეწოდოს, როდესაც პრეზიდენტი ასე ვთქვათ მივიდა მოსაბუდი შებლად და ასე ვთქვათ, ნუ პატიების ათხოვნელად ყოველ შემთხვევაში, თუმცა ეს სიტყვა მას პირდაპირ არ უთქვას, ეს სიტყვა ასე უნდა ითქვა. ახლა ქალბატონ მარინა დავიწყოთ. როგორ გონიათ, რამდენად გულწრფელი იყო პრეზიდენტი აი ეს რასაც ახლა ჩვენ უყურებთ და მისი ამსაცილით? მოგესალმებით. მე მგონია, რომ ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რაც ხდება. არის წინასაარჩევნო პერიოდი, არის ძალიან არასასიამოვნო პრეზიდენტისთვის კადრები გასული ტელეეთერში და არსებობს რეიტინგები, რომლებზედაც პრეზიდენტი რასაკვირველია ზრუნავს წინასაარჩევნო პერიოდში. ასე რომ მოდით, ნუ მოვთხოვთ ძალიან, ესე ვთქვათ, გულწრფელობას ამ შემთხვევაში. არა, არ ვთხოვთ, მაგრამ ნუ არ არის გულწრფელი ესე ვთქვათ. მოდით, ესე ვთქვათ, გულწრფელია თუ არა გულწრფელია, რამდენად დამაჯერებელია საზოგადოებისთვის აი ეს კადრები, რაც გავიდა. კონტექსტის გარეშე ამის გაგება ცოტა ძნელია და კონტექსტი არის რვა წელი, რომელიც წინ უძღვის აი ამ მოვლენებს. მოსახლეობას აქვს ჩამოყალიბებული ძალიან კაფიო აზრი, მე მგონი, ხელისუფლების გულწრფელობაზე და ხელისუფლების სანდოობაზე. რომ ყოფილიყო სხვა რეპუტაციის მქონე ხელისუფლება, სხვა განწყობა საზოგადოების, მომხდარიყო შესაძლებელია ეს ინციდენტი სხვა ქვეყანაში, სხვა ვითარებაში, სხვა ადამიანებთან, შეიძლება საზოგადოებას სხვა დასკვნა გამოეტანა. დღეს მე მგონია დასკვნა ცალსახაა. საზოგადოების ნდობა აი ამ გულწრფელობის მიმართ, ჩემი აზრით, იქნება ძალიან დაბალი. აი ძალიან დაბალი იქნება, ქალბატონი მარინა ამბობს. და მე მართალია გითხრათ, ესე ვთქვათ, ეს რიტორიული კითხარ დამისვავს, მაგრამ პასუხს ველოდი, მართალია გითხრათ, მე თქვენი აზრით ვკითხე. ასეთ პასუხს ველოდი, სხვაგვარ პასუხს არ ველოდი, იმიტომ რომ ნორმალურ და ცივილურ საზოგადოებაში შეუძლებელია სხვა აღქმა იყოს, ყველაფერს არ ჭირდება ზოგჯერ არგუმენტი. ეხლა ჩემზე მაგალითად, რა თქმა უნდა, იმ ქალბატონთან დაკავშირებულმა ინციდენტმა, რომ მიათრევენის ბიჭებმა ძალიან ძიმე შთაბეჭდილება დატოვა. არც მინახავს ესეთი რამ ხოთა შორის, რა სხვა კადრებშიც არსად არ მინახავს. ნუ ძალიან იშვიათად, ეხლა ომი თუ ადა რაღაც. მაგრამ გაცილებით უფრო ძიმე შთაბეჭდილება დატოვა მას, რა აი პრეზიდენტის იქ სტუმრობამდე, და რაც ქალბატონმა მარინამ ბრძანა, ეს ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ მე არ მჯერა, იცით? აი გულწრფელად მინდა მე რომ დავიჯერო, რომ ეს მართლაც ასეა, მართლაც გული აუჩუყო და ადამიანს უნდა აჩუყებოდა კიდევაც გული. მაგრამ რახან ვიცით ჩვენ რაც იყო, მაგალითად 7 ნოემბერს ან 26 მაისს ან სხვა მოვლენები კიდე და უამრავი ასეთი, აი ეს ქალბატონი რომ გაიტაცეს და სადღაც დილიქში ყავდა ჩაგდებული, რა უკვე აღარ მჯერა მაგისი, რა ეს ამბობს. შეიძლება პრეზიდენტი მე არ გამორიცხა, რომ თვითონ გულწრფელი იყო ამ შემთხვევაში. ჩემსა და გაჭირებულ ადამიანებს შორისო ვერავინ ვერ ჩადგებაო ამ ეპიზოდთან. და სხვათა შორის მე დღეს ვნახე, მოდი შეხვდი, აი ეს სიტყვა გაჭირვებული იმ ორ წინადადებაში 7 ჯერ გაიმეო რა. ესე იგი მან იცის, რომ ჩვენ მართლა გაჭირვებულები ვართ საქართველოს მოსახლეობის უდიდეს უმრავლესობას. ბარაშვაში ჩადგომის უფლებას არავის არ მიცემს. ხო, ბარაშვაში ჩადგომის უფლებას არავის არ მიცემს. ახლა უნდა ჩადგეს, ან რატომ უნდა ჩადგეს, ან რას ნიშნავს ეს შვაში ჩადგომა, ეს არავინ არ იცის.
ანუ მაინც ესე ვთქვათ კიდევ ერთხელ ჩვენ როცა საუბრობს პრეზიდენტ როცა ეს გააკეთა მაინც ასე ვთქვათ საბოლოოდ რო შევთანხმდეთ მაინც კი გვაქვს აზრი გააკეთა უფრო ამ ქალბატონის სადმი პატრიოტიზმის გამოხატულება თუ ეს იყო მაინც ჩვენს დასანახად ანუ მაყურებლის დასანახად იცით პრინციპში უკვე ამას მნიშვნელობა აღარც აქვს იმიტომ რომ აი აბსოლუტურად სწორედ ბრძანეთ არის პრაქტიკა რომელიც არის ხანგრძლივი პრაქტიკა ეს არ არის ერთჯერადი შემთხვევა რომელიც მოხდა გაჭირვებულ მოსახლეობაზეც ლაპარაკი საკმაოდ ხშირია განსაკუთრებით საარჩევნო პერიოდებში ასე რომ ამ ლაპარაკითაც ვერავის შეიძლება მაღალი ნათქვამია მაგრამ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის გულს ვერ მოიგებს ამიტომ მე პრინციპში სიმართლე რო გითხრათ გულწრფელობის და არაგულწრფელობის საკითხი ამ შემთხვევაში მე პირადად არ მაინტერესებს მე უფრო მაინტერესებს რომ იქნება თუ არ იქნება ეგეთი შემთხვევები მომავალში აი აი საინტერესებს საზოგადოებას ხო რა დასკვნას გამოიტანს აი ამ ქცევისგან პრეზიდენტის რომ აღარ იქნება არ ამგონია რომ ეს დასკვნა დამაჯერებლად გამოიყურებოდეს საზოგადოების თვალში. თუმცა შენთან მაქვს ესეთი შეკითხვა და დასაკვირვებელი თქვენ უმო ქალბატონმა რომელსაც მან ესე ვთქვათ უკვე უპასუხა ამ კითხვას ფაქტობრივად. აი როგორ გონია ჩვენ ეს სცენა მაინც როგორ იყო ხშენ წერალი კაცი ხარს უკალაპთა გაგსაქმე და ხედავ მოვლენებს. პრეზიდენტი აი ეს მოვლენა როგორ შეიძლება დავინახოთ პრეზიდენტი არის დასაკვირვებელი წინა საარჩევნო შეხვედრებს ატარებს მას ამას ვერავინ არ დაუშლის პირიქით ესე რაც უფრო ესე კონკურენტუნარიანი არჩევნები იქნება ამ სხვა მივესალმებით უცებ იგებს რომ ეს აგელი ადამიანები ამას აკეთებენ. ბუნებრივია ის ატრიალებს მანქანას. ცხადია ეუნება ამ ძღოლზის, შეიძლება თვითონ აძის ის ავტობუსებსაც ატარებს და ესე ვთქვა თვითონავსაც. და მოდის აკეთებ ბუნებრივია მას ტელეკამერაც თან ახლავს, ხომ? ესეა და ესე ვთქვა შემოდის, ესე ვთქვა რასაც ჩვენ უყურებთ და გადაიხვევ ამ ქალბატონს. ესეა, ეს სცენა მე სწორად დავინახე? აი ესე სპონტანურად ხდება და რასაც კამერა იღებს. ბატონო, მე ჟურნალისტი ვარ და აი 27 წელია, აი ამ დარჩვე რაღაც წარმოგდგენ ახლა რომ ამბობ რომ ამის დიდი სპეციალისტი ვარ, მაგრამ აი ამ PR-ზე და რეკლამაზე რაღაც წარმოგდგენა მაქვს. აი ეს იყო ყველა იმ კანონის დარღვევა, თქვათ, რაც კი აი ამ PR-თან და რეკლამასთან არის დაკავშირებული. ჯერეთი აი კარბატულა მარინაც ბრძანა და სხვა აზრი არ შეიძლება ადამიანს დაებადოს, რომ ეს დამაჯერებელი არ არის. პრეზიდენტს ეს არ უნდა გაეკეთებინა. ეს მის გვერდით ვინც არის, იმან არ იცის რა უკარნახოს. მაგის გარდა პრეზიდენტმა თქვა ზუსტად ორი კვირის წინ, თუ არ ვცდები, რომ მე ხო ხედავ თუ რომ კამერების გარეშე დავდივარ და იქაც თუ დაგვირდით თქვენ პრეზიდენტის ფეხები ჩანს თავი არ ჩანს, რომ თითქოს ჩვენ მიგვანიშნებენ ოპერატორი ამას იღებს პრეზიდენტის განუნებართვოდ. ეხლა თქვენ აი თება დაიწყე და მე ვთქო ჩვენს პროდიუსერს, რომ აი ეს ბოლო კადრი თუ შეიძლება ესე ვთქვა გაჩერებულ მდგომარეობაში გვაჩერონ ქალბატონთან ერთად რო არის და მე გეტყვით რატომაც დავსვი ეს კითხვა და რატომ მინდა ეს ბოლო კადრი და საითკენ მივდიოდი. თქოს რაღაცნაირად აი ნახეთ ამ კაცს დააკვირდით. კალოტმანი ახლა დიდი საბაში არც დიდი დანაშაული არ არის, ასე არამდენი დანაშაული არ არის, აქ პრეზიდენტს უკეთია ეგრეთ წოდებული პეტრიჩკა. აი პეტრიჩკა მეც მიკეთია, თქვენს გაქვთ ყველას დამაგრებული. ეს არის მიკროფონი. მაყურებლობა როიცოდეს ახლა ჯიბეში მაქვს უბრალოდ. ეს გძელდება ეს მიკროფონი, ეს აქ ყველას გვაქვს ჩვენ ელემენტებიანი ის დამაგრებული. პატარა ესეთი ისე ვთქვათ საუბარი ეს გამოტარებული გვაქვს ჩვენ პერანგის შეგნით. ეს ფეთი ამბავია პროცედურების დაყენება და ამას ჩვენ კიდე ესე ვთქვათ ვისაუბრებთ. ანუ ეს სანამ ეს მივიდა როცა აღწევთ ეს აქ რო ჯერ პარალელურად პეტრიჩკა დაიმაგრა. შემდეგ ჩვენ უყურებთ ეს ქალბატონთან ერთად არის მარტო ესე ვთქვათ ამ ოთახში და ხვდებიან ხომ რაღაც გარკვეული ინტიმური ვითარებაა შექმნილი. მე მინდა დღეს ალბათ 6 საათიანზე ნახეს ჩვენთან ჩვენი ტელეკომპანიის დირექტორი კახა ბექაური რომ ეს უბრალო ინტერვიუს ძალიან ისე მტკინეულ საკითხზე, მაგრამ ერთ მარტივ ინტერვიუს და უბრალოდ ხოს გაუშვას პროდიუსერმა, მე ვთხოვე ჩვენს გადაღებ ჯგუფს და გადავიღეთ ამ ინტერვიუს ჩაწერის პროცედურა და მე მინდა რომ დაღა ეს არის ახლა ეს ჟურნალისტი ამზადებს ჯერ კამერას და მე მინდა მაყურებელს დაინახოს რა პროცედურები ხდება, რასაც ჩვენი ვერ ხედავთ და რატომ არ არის იქ არც ერთი ტელევიზია მისური გარდა იმ ოპერატორისა, რომელიც ამას შეთხოვით იღებს. აი ეს არის ახლა წარმოგიდგინეთ რომ კახა ბექაური დგას პრეზიდენტის მდგომარეობაში მას ჯერ ამას უსწორებენ. ის ქალბატონი ჯერ გაჩერებული ხავთ, ან გაკავებული ისე, მეტო შეხვედრის მომენტი ვერ დგება. ხუნა შედგეს ეს ბოლოდნელობა რომ ნახოთ. აი დაგვიდეთ რა არის. ეს ესე მარტივადაც
ვერ გამოვა, იმიტომ ეს პეტლიჩკა დაიმაგრა. შემდეგ ამას თავისი განათების საკითხები აქვს. აი ბენ სამბა დადგეს ქალბატონი, ეს უნდა გაასწორო. ეს ძალიან აბსოლუტურად ბუნებრივი გადაცემა. ეს ალცეთი ის ახალგაზრდები, რომელიც ამსახურებიან კადრში, შემდგომ აღარ გამოჩნდებიან, ესე ვთქვა. ეს ყველაფერი უფრო მივიღებ ბოლოს სულ სხვა სურათს. აი გაასწორეს ახლა კი უფრო ახლოს უნდა მივიდეს. შემდეგ კამერამ გადმოინაცვლა აქეთ ხარეს. იქ ალბათ ორი კამერაც კი იღებდან სამი ამ ყველაფერს. ანუ ეს არის ის ვითარება. აი შემდეგ აი ვიღებთ ამ სურათს, რაც მივიღებთ ჩვენ. ამ შემთხვევაში აი კახაბი ფაური აძლევს ინტერვიუს. აი ეს ვითარება იყო. როდესაც იქ პრეზიდენტი ამას ინტერვიუ ამ ასე ვთქვათ მობოდიშების სცენას იღებ და ეს იყო რასაკვირველია დადგმული მთლიანად. ესე იგი როგორც ყველა და დადგმული იყო და დადგმული ალბათ. აქე მე ძალიან გული და არა დანაშაული რო არა თქვა. დანაშაულია, როდესაც დანაშაული კი არა ძალიან ცუდია, ხლა ეს დანაშაული არა, როდესაც მოატყუებენ ელემენტარულად. ხო, რომ გატყუებენ რომ მას ესე ვთქვათ გული აუჩურდა. მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ჩაგვედენია რაღაც აქციები ბოდიშიც მოგიხდია, მაგრამ აი ტელეკამერებით ბოდიშის მოხდა და ეს პეტრიჩკური გულისხმიერება, პეტრიჩკიანი გულისხმიერება, რაღაცნაირად ვფიქრობ, რომ არ ატოვებს იმ შტაბეშტილებას, ხო? გულწრფელობის რა თქმა უნდა. გულწრფელობის შტაბეშტილებას. როგორც მარკ ტვენი ითხოვდა, ყველაზე კარგი ექსპრომტი არის კარგად მომზადებული ექსპრომტი. მე მგონია, რომ აქ კიდე ყურადღება მისაქცევია, რომ ვინაიდან ჩვენ ვართ პიარის ქვეყანა და ყველაფერი პიარზე არის აგებული, ყურადღების მიღმა დარჩა სამართლებრივი ასპექტი, იმიტომ რომ თუკი პრეზიდენტის ესე იგი კეთილი საუბარი ეს არის ის კომპენსაცია, რომელიც მიიღო ამ ქალბატონმა ამისთვის ყველაფრისთვის, ეს შეიძლება მოხდეს მარტო ჩვენთან. სინამდვილეში ამ ქალბატონს ეკუთვნის სამართლებრივად ესე იგი მისი ესე იგი უფლებების შელახვის, პატივისა და ღირსების შელახვის საკითხით და იმისთვის, რომ მომავალში ეგეთი საკითხი, ეგეთი შემთხვევები არ ხდებოდეს და ბოლოს და ბოლოს ადამიანებს ნორმალურად ექცეოდნენ, ეს ყველაფერი უნდა მიდიოდეს სასამართლოში. და ამ ქალბატონის უფლებები უნდა დაცული იყოს არა პირადად პრეზიდენტის მიერ, არამედ სასამართლოს მიერ. ჩვენთან ყველაფერი მოდის პრეზიდენტისგან. ეს ბოდიშის მოხდაც ფარულ მესიჯს აგზავნის საზოგადოებასთან, რომ პრეზიდენტის შესწუმებს პრეზიდენტივე გამოასწორებს. არა და პრეზიდენტის უფლებამოსილებაში არ შედის ამ შემთხვევაში ამ ქალბატონის დაცვა. ამ ქალბატონის დაცვა შედის სასამართლოს უფლებამოსილებაში. აი ეს ძალაუფლების დანაწილება, რომ აღარ არსებობს და ყველაფერი ერთკაცზე არის მორგებული და აგებული, ეს არის სწორედ აი ამ ჩვენი პიარული ქვეყნის მახასიათებელი, სადაც ერთკაც შეიძლება რაღაცა ერთკაც მიეწერა ამ დაცვის ქცევაც და ამკარც მიეწერა ამ ქცევის, ესე ვთქვათ, ქცევაზე ბოდიშის მოხდა. რაც არც პირველ შემთხვევაში შეიძლება არ იყოს სწორი და არც მეორე შემთხვევაში. კაბინო მაგინა გულწრფელად შეაჯერა, ხო ჩვენ რეკლამაზე გავდივართ და ნუ მარტივად ხარ, პრეზიდენტი არ არის თომის ბელადი, რომ ან ესე იგი შეგვიწყალოს გვაპატიოს, ის არის ჩვეულებრივად არჩეულებისთვის ო ქვეყანა მართოს კანონით დადგენილ ფარგლებში. და ფულს უხდით ამისთვის. ამაში ფულს უხდით და ყველადერი კომფორტი აქვს შექმნილი რეკლამა ჩვენს ეთერში. კოსიულები დაბრუნდა ეთერში და ჩვენი სტუმრები არიან, კოსიულების წევრები არიან ქალბატონი მარინა მუსხელიშვილი და ბატონი თემურ გორიძე. ჩვენ შეშვენების დროს, ასე ვთქვათ, ვაგრძელებდით საუბარს და ერთ მნიშვნელოვნად მივედით იმას რამდე, რომ იმ ევროპულ ქვეყნებში, ამერიკაშიც, იქ სადაც დემოკრატია, ესეთი რბილად შევაფასოთ ლაფსუსი, ასაკურველია, ფიასკოთი დაამთავრებდა ძალიან სერიოზულ საარჩევნო კამპანიას და ამას შეუძლია მისმა მრჩევლებმა, პრეზიდენტის მრჩევლებმა ჩახედონ თუ ამის ანალოგს მონახავენ. მაგრამ ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი და ახლა მინდა ესეთი შეკითხვა დაგისვათ. აი ჩვენ მივედით ერთ მნიშვნელოვნად ერთ აზრამდე. მაგრამ ხომ არ უნდა მექნა მეც და მე ვგზავნოდი ამას, რომ ჩვენ აი ერთ აზრამდე მივიდოდით. მეტის გითხრათ, მე იმ ადამიანებს ზიერთადად ვისაც ვიცნობ და პატივცემ არ დაგიბალავთ, ერთ მნიშვნელოვნად გონია, რომ აი ერთ აზრამდე მივიდოდით. მაგრამ ხო არ უნდა მექნა მე მეტი ობიექტურებისთვის, ხო არ უნდა გამეკეთებინა ეს, რომ მომეყვანა თქვათ ერთის თუ შეიძლება ქალბატონი მარინა, ანუ თემურ შენ და მეორე ხარეს მომეყვანა ადამიანი, ჩვენ ვიცით ესეთი ადამიანები არიან ჩვენ გვერდით, ჩვენი თანამოქალაქეები არიან, რომელიც იტყოდა, რომ რომელიც გაამართლებდა ამ ეპიზოდს, ყოველ შემთხვევაში იტყოდა, რომ აქ არაფერი ისეთი არ მომხდარა და იტყოდა, რომ მოხდა რაღაც ცუდი, მაგრამ პრეზიდენტმა გააკეთა. მე ამ შემთხვევაში რაც მოხდა ის, ასე ვთქვათ, გადავდოთ ერთი წუთი გვერდით ჩვენ ნახეთ ის რაც მოხდა. ეხლა მე ჩავს დაუბრუნდი თავარ თემას, დებატები. და ხო არ უნდა გამართულიყო ამაზე დებატები, რომ ეს იყო კარგი თუ ეს იყო ცუდი? ანუ ფსევდო დებატები.
ფაქტიურად ეგრე გამოდის, რომ ჩვენ ობიექტური ჟურნალისტები ვართ, აგერ გვიზის ხელისუფლების წარმომადგენელი, სხვა მხარეს ეს იგი საზოგადოების წარმომადგენელი. ხალიც გვაქვს შეგვიძლია ვასხათ ერთმანეთს. ხალიც გვაქვს შეგვიძლია ვასხათ ერთმანეთს. ხო, მე აბსოლუტურად ვერ ვხედავ აზრს ეგეთ დებატებში, სიმართლე რომ გითხრათ. არსებობს საკითხები, რომლებიც შესაძლებელია და საჭიროებენ დებატებს ორ მხარეს შორის, თუ კი ეს დებატები ნორმალურად წარიმართება. არსებობს თემები, რომლებიც არ შეიძლება ან ამ ადამიანებთან, ან ამ ფორმატში იყოს განხილული. ჟურნალისტიკა და ტელევიზია არ არის იმისთვის, რომ ტელეეთერში ვიკამათოთ იმაზე რამდენია 2-ჯერ 2, 4 თუ 5. ეს არ არის დებატების თემა. არის საკითხები, რომლებიც არის ადებატო. ან გადასახადები უფრო მაღალი უნდა იყოს თუ უფრო დაბალი, კი ბატონო, ვიდებატოთ. მაგრამ არის საკითხები, რომლებსაც აქვს გარკვეული მორალური განზომილება. მაგალითად, ობიექტური ჟურნალისტი არ მივა სადღაც, სადაც ვიღაცას აწამებენ და ობიექტურად არ მოახსენეს მაყურებლებს, რამდენი ფრჩხილი ამოაძრეს, რამდენი თხმამაღლა ყვიროდა და რა აზრისა ამის შესახებ ჯალათი, ხო? ეს ცილდება მორალის. ეს ისო მე ჯალათსა და მოხდა. ხო, მე ნეიტრალური ვარ, მე უბრალოდ ფაქტებს გადმოვცემ და ამ ცილდება. ესე კაცო, კაცო ახსენეთ, ესე იგი. რაზგზნობთ ახლა თქვენ ის ამბობს ყვირის, ყვირის, ახლა თქვენ რაზგზნობთ, ესე იგი, მე უფრო ის გადაჭარბებულია რო ყვირი, ჩვენ არ ვიცით ესეთ კივა თუ არა. შეიძლება იგონებს გარკვე прокуратура და მე ესე ვთქვა კომპეტენტურ მოსკოვში. ხო, მე ჩემი აზრი არ მაქვს, მურშე გათავდა. ამ შემთხვევაში ის მხარე რო ყოფილიყო, აი ისეთი რომელიც აღიარებს, რომ ეს აღმაშფოთებელია და იმასთან შეიძლება მე შეიძლებოდა გაგრძელება კამათის რამდენად ადეკვატური იყოს სამართლებრივად თუ სხვა ასპექტებში, ვთქვათ, შემდგომი რეაგირება ეგ შესაძლებელია, მაგრამ სამწუხაროდ როგორც წესი ის მხარე არ აღიარებს ყველაზე ბაზისურ რაღაცებს, რომლის შემდეგ შეიძლება უკვე დებატები. თემო შეიძლება ძალიან გამოწვეული ხარ, შეიძლება ახალგაზრდაობა არ იცოდეს და შენი ენის და კალმის ჭრის ძალაც ესე ყველას გამოწვეული გვაქვს საბედნიეროდ ჩვენს თავზე არამე პირადად და მინახავს როგორ ფიქრობ ახლა შენი არგუმენტები გააქვს ის არგუმენტები რომელთაც შეძლებდი აი ამ ტიპის ადამიანის, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ, რომელიც დაიწყებდა ამის გამართლებას, დამარცხებას, რომ ის გადაეთახმებოდა და შეჭკვაზე გადმოყვანას. თუ ეს იქნებოდა, რომ შეაყარე კედელს არგუმენტები, ესეთი. კარგი გაგოთხება სხვადასხვა ჯერს. მე მართლაც ხაზეგანაც გირადილი ხანია და ბაიზამაინც ახლა ენად კმილობით არ გამოირჩევი, მაგრამ აქ არის ერთი რამ, აი თუ მიაქციეთ ყურადღება თუ მიგიქცევიათ, ალბათ უეჭველად მიგიქცევიათ. მე არ მინახავს არც ერთი აი ეს ექსპერტი წერა ჩვენ თქვით რომ დაახლოებით 9-10 კაცი, რომელიც აი წერილობით დებატებში მიიღებს მონაწილეობას და წერს იმას, რასაც ლაპარაკობს. თუ კი ის ვთქვათ აი გადავწყვეტავ ჩვენ რომ რაღაც თემაზე ვიკამათოთ და აი მე ნებისმიერთან ვთქვათ გნებავთ სამართლებრივ, გნებავთ ეკონომიკურ, გნებავთ მორალურ თემაზე ვკამათობთ. ჩვენ ახლა არ ვამბობ რომ რაღაცა აბსოლუტურ შეშმარიტებებს ვიტყვი და იმის იქით იმას გზა არ ექნება, მაგრამ მე შემიძლია სრული 100%-იანი გარანტია ვთქვა რომ არც ერთი ვერც ერთი აი ეს ექსპერტი ვერ გაბედავს თუნდაც ჩემთან წერილობითი დებატების გამართვას, იმიტომ რომ იქ დოკუმენტი იქნება და ზეპირი მეტყველება და წერითი მეტყველება ძალიან განსხვავდება ერთმანეთისაგან. ახლა მე შეიძლება აქ ბევრი სისულელე ვთქვა, მაგრამ ეს უკვე გაფრინდა, ეს წავიდა და ამას საზოგადოება ვერ იმახსოვრებს. ერთი ნახევარი საათის შემდეგ ეწოდინებათ, ვთქვათ 10% იმისა, რაც ჩვენ აქ ვილაპარაკეთ, ერთი კვირის მერე ეწოდინებათ, რომ აი ძალიან ჭკვიანი ხალბატონი მარინა მუსხელიშვილი იყო შაბათს ტელეეთერში. გულისხმობს რომ ვერ დაწეს რა, მაგალითად, როდესაც მე გეკითხები, უკაცრავად ჩაგეკითხები. როდესაც მე მომწრო ეს არის ფანქარი. და ვერ დაწეს ესე იგი, იმიტომ რომ აქ იწყება საუბარი. არა, ეცით ეს ფანქარი არის თუ არა, ეს უნდა გაირკვეს, ისიც სხვა საკითხია, მე ამაზე არ ვფიქრია, შავია, არა და იწყება რაღაც სიტყვები. და მაგას ვერ დაწეს. ვერ დაწეს, მაგაში არის ახმე. ამიტომაც თქვა ისინი არ მონაწილეობენ აი ესეთ მე ახლა მახსოვს მაგალითად აი გვიკამათია მაგალითად მე და გურა ფანჯიკიძეს. ახლა რა თარ გადავკიდები ვარ ერთმანეთს, მაგრამ წერილობით
ვიკამათეთ. ახლა მეც ალბათ ჩემს აზრს დავჭი და ისიც ბოლოს და ბოლოს, მაგრამ იმის იაღება და ახლა წაკითხვა ხო შეიძლება ვთქვა რა, მაგის ეშინიათ, რომ აი მომავალმა თაობამ ეს არ აიღოს და არ წაიგითხოს. მე ყოველ შემთხვევაში ასეთი შტაბეჭდილება რჩება. ეხლა რაც შეეხება იმას, აი არის ზოგიერთი თემა, რომელზე კამათიც არ შეიძლება რასაც თქვენ გზანებით, ეხლა ეს შავია თუ არ არის შავი. ეხლა იცით რა, ის ცუდი კაცია, იმიტომ რომ იქნებ მას შესაძლოა ოდესღაც ვიღაცასთან რაღაც კავშირი ქონდეს, ერთი ჩემი დიშვილი იყო პატარა და ტიროდა რა ბიჭი და რა გატირებს და მე მგონი ეკამო ის პატარა დაიბისი, მე მგონი იმან მაწყენინა. ნუ დაახლოებით ეგეთი ლოგიკაა, იცით? თემოკასეო და ქალბატონი და თქვა ძალიან მნიშვნელოვანი, მე სულ ბევრჯერ ვიფიქრი ამაზე და მითხავს კიდეც რომ კამათი შეიძლება და დებატებია და პოლიტიკური დებატები იმართება მსოფლიოში ასე 18% უნდა იყოს თუ 20 და მე დარწმუნებული ვარ ჩვენ თუ მივალთ იქამდე ჩვენ შეიძლება ძალიან ბევრი განსხვავებული აზრი გქონდეს. შეიძლება განსხვავებული აზრი გქონდეს რომ როგორ ჩატარდება თქვა არჩევნები, რამდენად სამართლიანად ჩატარდება, შეიძლება მე ესე გქონოს თქვენის გეკუთვნის ძალიან ხარეთად შეიძლება ვიკამათოთ და ნუ თქვა უბრალოდ შეიძლება დავრჩეთ ამის გამო, მაგრამ მე მაინტერესებს ასე ვთქვათ აი ესეთი თემაზე კამათი, მაგრამ თეფშები ის წართმევა კარგია თუ ცუდი? შეიძლება ასეთ რამეზე კამათი, იმიტომ რომ ვთქვათ არის ესეთი თემაზე კამათი არის თუ არა ასე მაგალითად თავისუფლად გამოხატავენ თუ არა ადამიანები საქართველოსში თავის სასო ყველა. მე მგონი ეს არ არის საკამათო სიტუაცია, იმიტომ რომ ეს ფუჭი და თქვენი გავლენა დურის კარგვა იქნება. მაგალითად ესეთი თემა რომ მასწავლებლებს უშვებენ თუ არა სკოლიდან სხვაგვარი აზრის გამო. ანუ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე პრობლემა როგორ მოვაგვაროთ და ახლა თუ ადამიანი გეუბნება პრობლემა არ არის მაშინ რაზე ვიკამათ. აი დღევანდელი მე უყურებდი თქვენ თეთრ ჩვენი არქის საინფორმაციოს და იქ იყო ესეთი რამ რომ ბიძინა ივანიშვილი არის ასული მესტიაში და იქ აიყვანეს ავიდნენ აიყვანეს ავტობუსებით ეთბათქოს ხალხის ფეხითაც ავედიო ზუგდიდი და ხალხი. მე დარწმუნებული ვარ ამაზე გამართება კამათი. იყვნენ ეს ზუგდიდიდან ასული ხალხი თუ იყვნენ ადგილობრივები და ჩვენ და ივანიშვილს რომ იყავს? არა, ჩვენ და მივიღოთ ხო იმას არა. ესე გამომივიდა რომ ადგილობრივი და ჩვენ და მივიღოთ ხო ესეთი სახე. აი ჩვენ ყველა მეტა და თქვათ რომ საქართველოს ჩვენ ზირფას პატარა საქართველოს ყველა რო ყველა ერთმანეთს ვიცნობთ, ვერ ვასხვაებთ სვანს, გურულს, მეგრელს, კახელს ერთმანეთისგან საერთოდ აი არ ვიცი და უნდა ვთქვათ რომ გააკვირდეთ რაღაც ორგანოება. ესე გამინდა არის თუ არა ხო თემები კომპლექსის კამათი უკამათოთ უნდა გადალახოს გადალახოთ ადამიანებმა და დაიწყო ლაპარაკი. არის ესეთი თემები თუ არა? მე მგონია რომ არის. საკითხავია რატო ვკარგავთ ამდენ დროს ამ კამათებზე და ამ თემებზე. აი მუდმივად ტელევიზორში ისმის ისეთი დებატები, რომელთა მოსმენა მე პირადად არ მაინტერესებს. იმიტომ რომ კამათი მოგეხსენებათ, უნდა იბადებოდეს ჭეშმარიტება, ხო? როდესაც აი ამ ტიპის კამათები იბადება, ეს არის აბსოლუტურად მოცდენა საზოგადოების იმაზე, რაზედაც არ უნდა მოცდეს და დროის დაკარგვა იმის ნაცვლად, რომ რაღაცა წინ მიდიოდეს, რაღაცნაირად მართლა ახალი აზრი იბადებოდეს და კიდევ და კიდევ არ ვიმეორებდეთ ერთი და იგივეს, მიშა კარგია თუ მიშა ცუდია. ამაზე უკვე საზოგადოება ჩამოყალიბებულია, დარწმუნებულია ყველა თავისთვის, თუმცა სწორედ მესტიაში ცოტა ხნის წინ შემხდა არაჩვეულებრივი ქალბატონი, თვითონ გამოჩერა ქუჩაში და დიდხანს მიხსნიდა რა კარგია მიშა და როგორ უყვარს და როგორ ორჯერ შეხვდა და არაჩვეულებრივი. ცოტა ხანში გაირკვა რომ კი აი სამუშაო ადგილები ჭირს და ადგილობრივებს უფროსობას, ესე იგი თელის ადგილები მიაქვს თავისთვის და თავის ნათესავებისთვის. კიდე ცოტა ხანში აღმოჩნდა რომ თურმე ბიძინა ივანიშვილი კარგია, იმიტომ რომ ეს გზები მიშას არ გაუყვანია და ბიძინა ივანიშვილს გაუყვანია და ბოლოს დამთავრა, მე მგონია რომ ბიძინას აძლევდა ხმაც და ახლავეთ ეგრე. ანუ აბსოლუტურად ესე იგი ეს ყველაფერი დაიყო იმის ნაცვლად, რომ დებატები მართლა საზოგადოების სასარგებლოდ რაღაცა თემების სიღრმისეული განხილვის და რაღაც შემდეგ ეტაპზე გადასვლისთვის მიმდინარეობდეს. ეს ყველაფერი კტოვებს წარსულში, კტოვებს ერთსა და იმავე ადგილას, რჩებით ესე ვთქვათ ბანაკებად დაყოფილები, რომელთაგან ესე იგი გამოსავალი არ არის, იმიტომ რომ მორჩა გავარკვიეთ ესე იგი ურთიერთობები, გაირკვა რომ არის პოლარიზება, არის დაპირისპირება,
და მეტი მე მგონია აქ არაფერი გასარკვევია. და მაინც ამ ტიპის ადამიანებს დაუბრუნდეთ, რომელთაც რაღაც თავისი თითქოს მისიად გაიხადეს, თითქოს არა პირდაპირ მისიად გაიხადეს, რომ თითქოს ყველაფერი დააყენონ ნეჭვის ქვეშ, თითქოს აურიონ გზაკულა, თითქოს აი ჩამოყალიბდნენ რაღაც სრულმადიდებლებად და სრულმარწმუნებლებად, რომ საზოგადოება განუწყვეტლივ დაარწმუნონ, აი მოულოდნელ რაღაცა სრულარველოდებით, აი ესეთი რამ ამტკიცონ, აი უცებ იყვია, რომ ეს არ არის წყალი, ან გავარკვიოთ არის თუ არა წყალი, და ბეჭო გადაცემის ფოლობდო გამათო და უყურებთ ხოლმე არის თუ არა წყალი, ეს სათვალეა თუ არ არის, და ესე თქვა რაღაც ცუდი სოფისტიკის მაგალითია. და როგორ რაიდან მოვიდნენ ეს ადამიანები და რა არის აი ეს შემთხვევით ცხადია ჩამოყალიბებოდა შენ პიარი ახსენ, ეს ერთ პირს ვერ შეკრავდა ყველა ეს ადამიანი, რომ მოდი ახლა ისეთი რამე ვაკეთოთ, რამ ისეთი რამ ვაკეთოთ, რაც კატეგორიულად ესე ვთქვათ საზოგადოების იქნება სრული შოკი. ისეთი რაღაცები დაუდგიცოთ 10 და 12 ადამიანი, ესე ცალცალკე ვერ მივიდოდ ამ დასკვნამდე. მოდი რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი. კონსულიუმი დაბრუნდა ეთერში, ჩვენთან არიან სტუმრად კალბატონი მარინა მოსხელიშვილი და ბატონი თემურქოლიძე, მე თემოსთან გავწყვიტე შეკითხვით. ესე იგი, უფრო ფართოდ დავსვამ შეკითხვას, რაც ძირაზე კითხედო პასუხი. ესე იგი, დებატებს აქვს მე ესე მეჩვენება ორი ძირითადი მიზანი. ერთი, როდესაც ორი ადამიანი, ორი ესე ვთქვათ, ცდილობს რომ კამაჩი დაადგინოს ჩეშმარიტება, ანუ ვთქვათ პირობით, ვთქვათ უღრაინ ტყიდან როგორ გამოვიდეთ. და მათი მიზანია რომ რაღაც მივიდნენ. მეორეა, როდესაც ორი ადამიანი ვკამათობთ, იმიტომ რომ მესამე ადამიანის წინაშე ჩვენი სიმართლე დავამტკიცოთ და მესამე ადამიანი ამსაჯი. სხვა შეს ესეა სასამართლოში, ესეა პოლიტიკაში, სადაც ხალხი ამსაჯი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ საუბრობთ ამ სრულმარწმუნებლებზე და სრულმადიდებლებზე პირობითო თქვა. აი სრულმარწმუნებლები, რომელიც ცდილობენ რომ აი განუწყვეტლივ იმაზე, რაც არ არის საკამათო და ჩვენ ვთქვით რომ ყველაფერი არ არის საკამათო, ჩვენ ბატონო, რა არის მათი მიზანი? და როგორ გონია შენ? ეს ორი თითქოს არ არის. მე ვთქვათ, იმის მიუხედავად მე მომწონს თუ არ მომწონს, მაგალითად აი მიშა თავხელიძის ინტელექტუალურ შესაძლებლობებში ეჭვი არ მეპარება, რომ ვთქვათ, მას შეიძლება ქონდეს მაღალი ინტელექტუალური შესაძლებლობები. ეს მარტო არ არის, ვთქვათ, შეიძლება ის 10 თუ 11 თუ 9 ის ვინც ყველაზე ხშირად ჩანს ამ ტელევიზიებში, ყველა აღალ ინტელექტუალური ადამიანი იყოს. ვთქვათ, ეს რაღაცა ტრაგიკული ვითარება იქნება. აი ეს ადამიანები, რომლებიც იციან, რომ სიცრუეს ლაპარაკობენ, აი ამ სიცრუეს მაინც გამუდმებით ლაპარაკობენ. ეს არ შეიძლება იყოს. იციან, როგორც სიცრუეს. არა, მაშინ ისინი უნდა ვთქვათ, რომ დეგენერატები არიან. არ არიან, ისინი არიან ჭკვიანი ადამიანები, ნიჭიერი ადამიანები. ისინი გამიზნულად ლაპარაკობენ იმას, რასაც ლაპარაკობენ. პრობლემა იმაშია, ჩემი აზრით, აი რამ და ვინ მიიყვანა ეს ადამიანები იქამდე, რომ აი ეს ილაპარაკონ. თქვათ რომ მე აი ეს არ ვიცი, მაგრამ ის ვიცი. ის იცის, რაც არ შეიძლება იცოდეს და ის არ იცის, რასაც ეუბნებიან იმ წამს, რომ აი თქვათ აგერ არის სასამართლოს გადაწყვეტილება. განჩინება სასამართლოსი, თქვათ გუშინუსმენდი ზუსტად კალაძეზე ქონების ჩამორთმევლის შესახებ და თქვენ ამის ამაზე რა აზრის ახართ? ის ამბობს, მე ამას არ ვიცნობ. ეს შეიძლება ასეც იყოს და ისეც იყოს. კაცი ეუბნება, აგერ არის განჩინება და წაიკითხეთ რა. ნახეთ, აი ეს განჩინება და ყველგან არის გამოქვეყნებული ინტერნეტში. ადექიდან ნახე, ხო? ხო მიცი ის, მაგრამ მას არ შეუძლია. მაგალითად, მაესტრო ვერ მოისხივით საარჩევნოთ ადამიანებს. მაესტრო არ არის პოლიტიკური პარტია. პარტია, ხო? არ არის პარტია და მეორეც არის თეფში, თეფში. ეს ბანტულო თეფში გამოიყენება ინფორმაციის მისაღებად. სხვა რამეში თეფს ვერ გამოიყენებს. ხო, მაგრამ ლოგიკა ასეთია, ეს თეფში შეიძლება გამოყენებული იყოს ვიღაცა დაკავშირებული პირის მიერ, რომელიც დაკავშირებულია სხვა ვიღაც პირთან, რომელიც შეიძლება დაკავშირებული იყოს პოლიტიკასთან. ამიტომ ჩვენ უნდა ჩამოვართვათ, გავამართლოთ თეფშის ჩამორთმევა. გავამართლოთ თეფშის ჩამორთმევა. მე გულწრფელად მებრალება ეს ადამიანები, იმიტომ რომ თქვა ხელისუფლებები იცვლებიან, ჩვენ საზოგადოება რჩებით, ჩვენი შვილები რჩებიან და აი ამას მერე მან უნდა მოუძებნოს მერე რაღაც გამართლება, რომელსაც უკვე აღარავინ აღარ დაიჯერებს. და კიდევ ერთი ძალიან აღმაშფოთებელი რამ ხდება, რაც მე პირადად მაწუხებს, მაგალითად როგორც აგრეთვე ახლა თავხელიძისნაირ არა, მაგრამ რაღაც დონეზე მოაზროვნე ადამიანს, რატომ გონიათ რომ მე თქვენ მატყუებთ? აი რატომ ხართ დარწმუნებული, რომ მე საქართველოს მოკალაკეს თქვენ მოვატყუებთ?
ბატონო თეო დაწოდებულია რომ მათ იციანო რომ იტყვებიან თქვენც ესე გონია თუ დაწოდებულებიან ისინი ესე იგი ჩვენ მე მგონი ვლაპარაკობთ იმ ადამიანებზე რომლებიც ცდილობენ გულწრფელად თუ არა გულწრფელად არ აქვს მნიშვნელობა მაგრამ გარკვეული ტყუილის და უსამართლობის შეფუთვას და ესე იგი კარგად წარმოჩენა საზოგადოებისთვის. მაგრამ ისაა ბაჭავეკით ჩაგეკითხებით, გულწრფელად არა გულწრფელად ვეფიქრო, მაინც არის განსხვავება. ვიცით გულწრფელად. ამ შემთხვევაში მე არ მინდა მაგათვის არც მორალის წაკითხვა, არც მაგათი ქცევის გარჩევა. მე სხვა საკითხი მაინტერესებს. ჩვენ რას ვაკეთებთ ამ სიტუაციაში? ის ადამიანები აკეთებენ აი საქმეებს, რასაც აკეთებენ. ჩვენ რას ვაკეთებთ? რად ხო, გასაგებია რომ ჩვენ ვართ არათანასწორ მდგომარეობაში, ჩვენ არა გვაქვს შესაძლებლობა რომ გამოვიყენოთ ის ტელევიზიები, რომლებსაც ისინი იყენებენ, მაგრამ მე მაქვს კითხვა, რატო უნდა გამოვაყენებინოთ მათ ის სივრცე, რომელიც ჩვენ შეიძლება ჩვენთვის გქონდეს? რატო არ შეიძლება შევქმნათ ალტერნატიული დისკურსი, ალტერნატიული სივრცე, სადაც ესე იგი ჩვენ ესე იგი უფრო დაალაგებულ დისკურსებს დაალაგებულ დებატებს წარმართავთ. სადაც არ იქნება პრობლემა შეთანხმება იმაზე, რომ ორჯერ ორი 4-ა თუ 5 და ამ ნაბიჯს რო გადავდგამთ, მერე უკვე შეიძლება შემდეგი ნაბიჯების გადათქმა, რომ აი ამაზე შევთანხმდით, ახლა აი აქ ბევრი გზები ჩანს, ბევრი შესაძლებლობები, ბევრი ვარიანტები, აი ამაზე ვიმსჯელობთ. მერე ამაზე ვიმსჯელ, მერე შემდეგზე და შემდეგზე. ჩვენ ეს ადამიანები გვაჩერებენ ამ გზაზე. ჩვენ ეს ადამიანები არ გვადგმევინებენ შემდეგ ნაბიჯებს. იმიტომ რომ ჩვენ ესე იგი როგორც ესე იგი შევყურებთ მაგათ რაღაცნაირად როგორც საზოგადოებრივი აზრის მაფორმირებელ რაღაც სტრუქტურას ბრაზდებით ან არ ბრაზდებით. დებატებში მონაწილეობთ? მონაწილეობ დებატებში, რაც გლადიატორების ბრძოლა სინამდვილეში. რაც ჩემი აზრით უბრალოდ ადამიანმა არ უნდა დაიწყოს დებატები ადამიანთან. ეგ ეცეთ ესენი გვეძახიან ხოლმე საზოგადოების რადიკალურ ოპოზიციას. შინამდვილეში ჩვენ ყავს რადიკალური ხელისუფლება. რადიკალი არის ადამიანი, რომელსაც არგუმენტს ვერ გააგებინებ და რომელთანაც რაღაცნაირად პოზიციების დაახლოება ვერ მოხდება, იმიტომ რომ ის რადიკალურად დგას თავის ესე იგი პოზიციაზე, რომელსაც თქვენ ვერ გაიზიარებთ. ამ სიტუაციაში ნორმალური საზოგადოებები აკეთებენ შემდეგს: რადიკალები რჩებიან ცოტა განზე, ხოლო დანარჩენი საზოგადოება, რომელიც ასევე დაყოფილია, ეს არ არის ერთიანი საზოგადოება, არსებობს სხვადასხვა აზრები, სხვადასხვა პრობლემები, სხვადასხვა დღის წესრიგები. ხა მოსახლეობას აწუხებს დასაქმების საკითხები, მოსახლეობას აწუხებს არჩევნების შემდეგ რას უნდა მოელოდონ, რა დაპირებებია, როგორ შეიძლება ქვეყნის გამოყვანა იმ მდგომარეობაში. ამაზე არის საზოგადოებისთვის საინტერესო დებატები. არა, ჩვენ ესე იგი ჩავრთავ ტელევიზორს მიშა თავხელიძე, კავკასია მიშა თავხელიძე, მაესტრო მიშა თავხელიძე. მე პირადად ტელევიზორს სიმართლე რომ გითხრათ, დიდი ხანი აღარ ვუყურებ. ჩემთვის ეს აღარ არის საინტერესო. ამოწურულია ჩემთვის ეს საკითხი. მე ვთქვი, ქადატობენა ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვა, იმიტომ რომ აი ესე თქვა, მართალი გითხრათ, ვიფიქრე ამაზე და მე მაქვს ესეთი განცდა, რომ გარკვეული ადამიანები ცდილობენ, საზოგადოებას მართლაც აქვს ის პრობლემები და სერიოზული პრობლემები აქვს. ძალიან ბევრი პრობლემა აქვს, ობიექტურად შეკვეთილი, სუბიექტურად შეკვეთილი, მაგრამ ვიღაც ადამიანები თითქოს მიდიან ჩვენს წინ. მივიკულებთ ისე წინაშედარებას მოვიხო. აბუ გრანტრეში ისედაც გაჭირებით მივიკულებთ გზას, ისედაც გვაქვს ამხელა საშინელი მემკვიდრეობა, ყველაფერი აწყო ესეთ და ვიღაც ადამიანი წინ მიდიან და თითქოს განზრახ, თითქოს კი არა, განზრახ ამ სანიშნე გზებს, აკეთიკით ზოგს მალავენ, ზოგს იქით აწერენ, ქუთაისის მაგივრად ზესტაფონს აწერენ, სიგნალის მაგივრად იმას ლაზიკას აწერენ, ამას აწერენ, ნუ იქით წახვიდე, განუწყვეტლივ გეკამათებიან, რომ აი გაგაჩერონ ერთად გზა, ვიწყებთ კამათს, უკვე ვიცით მეც ესე ვარ ქალბატონი და დარწმუნ ბევრი ჩემი ნაცნობია უკვე ესე რომ გამოცხადდება თუ არა ვინ არიან ესე დებატებში უკვე ფინალი ვიცით როგორ მოხდება ცხადი არ დამთავრდება არ გინდა რომ უყურო მაგრამ ეს საშინელება და ფილმის ეფექტს აქვს ესე ეფექტი აქვს რომ თვალი მაინც გაგირბის რომ უყურო გადართავ გიმატებს ადრენალინი მე რა იწება დილით ესე იგი სამსახურში ამის გარჩევა იმან რა თქვა როგორ რა თქვა მაგრამ დრო არის
ესე ვთქვა, დაკარგული და იმის მაგივრად გველაპარაკავთ, 18% უნდა იყოს თუ 20%. მე დარწმუნებული ვარ, აი თქვენ შორის ძალიან ბევრი საკამათო რამ იქნება. ჩვენ ვიქნებით ამ სტუდიაში და ჩვენ ვიკამათებთ ძალიან ბევრ ამაზე. მე გიცნობთ ესე იგი ორივეს და ვიცი რაში გასხოვდება ეს შეხედულები და ეს ძალიან საინტერესოა. როგორ გასხოვდება ეს შეხედულები და ადამიანებმა უნდა მოისმინოთ ეს აზრი, რომ ავირჩიოთ ერთ-ერთი. მაგრამ ჩვენ თუ ვიკამათებთ ახლა ესო ქუდია თუ მოხოხია, ამ სერიოზულად თუ ვიკამათებთ, ან ძალიან დიდხანს თუ დავამთავრე გაწვი, წინ ვერ წავალთ ამაზე. ეხლა თემო, მე მაინტერესებს, აი როგორ ფიქრობ ახლა შენ ამასთან დაკავშირებით? ეს ადამიანები, ახლა აი თქვა რომ მე არ უყურებ, როგორ ხვდებიათ ამ ტელევიზიაში და რატო ხვდებიათ ამ ტელევიზიაში და რატო ხვდება რომ ჩვენ განუწყვეტლივ მათ უსმენთ? წეგრაც ხვთქვით ჩვენ და შევთანხმდით რომ ეს ლოგიკურია, ეს თავის თავად არ მომხდარა და შემთხვევით არ მომხდარა. ეს არის საზოგადოების ცნობიერებაზე ზემოქმედების საშუალება ერთის მხრივ და მეორეს მხრივ თავარიდან მეორე ხარისხოვანზე აქცენტების გადატანის ცდელობა. როჩევენ თურმე მეტი ის არა გვაქვს საქმე, რომ აი ამ უაზრო დებატებს უსმინოთ და ამაზე ვინერვიულოთ, ამაზე მე მეორე დღეს ეს მართლაც ასე ხდება. მე მაგალითად ბრაზდები, ან ვთქვათ ჩემი ოჯახის წევრები, ან ვიღაცები, რომ ვთქვათ აი ასეთი დონეზე მიმდინარეობს ეს და მე ამ შტაბეშტილების ქვეშ ვარ და ამ დროს ვთქვათ ყურადღებიდან გრჩება ის ამბავი, რომ დაგვის გადასახადი მიაბეს დედის გადასახადზე და ვთქვათ აი 28 ლარი ქონდა ჩემს მეგობარს ოჯახში და დედის გადასახადი და 14 რა ქვია დაგვის, რაც არავითარ ლოგიკაში არ ჯდება, მაგრამ იმან არის ის ეს საიდან გაარკვიოს ახლა. თქვათ აი ამაზე კი არ ფიქრობს ახლა ის კაცი, ის ფიქრობს ახლა ვინ არის მართალი, თქვათ შალვა რამიშვილი თუ მიშა თავქელიძე, გესმით? მე ძალიან ძიმე ვიტარება. თუ შეიძლება რაც თქვენ ძანეთ, ესე იგი დღის წესრიგის განსაზღვრას თითქოს ისინი აკეთებენ. ახლა უნდა გითხრათ, მე დემოკრატიის სპეციალისტი ვარ და აბსოლუტურად ესე იგი ჯდება ეს დემოკრატიის ახალ ხედვებში, რომლებიც ბოლო 10 წლებში ვითარდება. არსებობს ორი ტიპის პოლიტიკური ძალაუფლება. ერთი მომდინარეობს იქიდან, უმრავლესობაში ხარ თუ უმცირესობაში. და მეორე არის, რამდენად შეგიძლია დღის წესრიგის კონტროლი და მართვა. აი ეს მეორე არ არის რეგულირებული პოლიტიკური სისტემით. ეს გარკვეულწილად არაფორმალურია და მედიასთან უფრო დაკავშირებულია და საზოგადოებრივი აზრის ფორმირებასთან. და აი ეს მეორე პოლიტიკური ძალაუფლება გაცილებით უფრო სერიოზულ როლს თამაშობს ესეთ ქვეყნებში, როგორც ჩვენა ვართ. არც დემოკრატია, არც სრული ავტორიტარიზმი, რაღაცა შუაში ჰიბრიდული რეჟიმი, რასაც ქვია. და ამით ოსტატურად манипуლირებენ. ერთადერთი რაც შეგვიძლია დაუპირისპიროთ ჩვენ და რასაც სხვა შორის ივანიშვილმა კარგად დაუპირისპირა, ამიტომ იძულებულები გახდნენ, აი ეს დღის წესრიგი რითაც ის მოდიოდა, აიღოთ როგორც თავისი მთავრო, ეს უკვე დიდი წარმატებაა. მაგრამ პრინციპში არ უნდა აღვხვეთ მათ დღის წესრიგს. ჩვენი დღის წესრიგი უნდა ქონ. ეს არ არის შეხვევით. არ არის შეხვევით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რაც ქარმებადოთ. ეს არ არის შეხვევით, ეს ხდება საზოგადოებრივი აზრის შესაქმნელად, საზოგადოებრივი აზრის манипуლირებისთვის, რაც არის მართვის ძალიან ძლიერი ბერკეტი, რეკლამა. კონსულიუმი დაბრუნდა თეფშ ტელევიზორიანი მაყურებლებისთვის ეთერში, საკაბელოებისთვის არ დაუბრუნდით, ამაზე დებატები იმართება და ერთი ნაწილი ამტკიცებს, რომ ეს არის კარგი, ჩვენ როგორ გვიყურებენ. Ну, ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებიც მიგვაჩნდა, რომ ამაზე არ უნდა ვიდებატოთ. მე მგონი, ხალხმა მარინამ თქვა, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა და აზრი მივიდა და რაც ჩვენ ვიცოდით, მაგრამ მივედით ეს გამაზე ბრჯელობით, რომ ეს საზოგადოება, ეს არ ხდება შეხვევით, ეს არის გერმაზომიერეთ გადადგმული ნაბიჯები საზოგადო აზრის ხელში ჩასაგდება და ვისით манипуლირებისთვის. ახლა მე თემოში როგორც ძალიან გამოსულ ჟურნალის და კითხვა ესეთი რა, ჩემი კოლეგების ამ შემთხვევაში და საერთოდ ჩვენ წრეში ჩვენ ყველა ვიცდობთ ერთად, ბევრჯერ ვთქვიეთ, რომ ეს კი კითხვა მეც დამისვას, თქვენს დაგისვას, რომ რატო უსმენთ ახლა ამას, ეს ხარ შეიძლება ახლა ამდენღა შეიძლება უსმინო, რომ ესე ვთქვა, ეს არის ახლა კოსმოსური რაკეტა და ახლა ამაზე მაკაბათე მთელი დღე და ნერვები ბეშლება. ამობენ, ეს არის საინტერესო ერთის ხრივ, აი საინტერესოა და რა ვქნათ, ეს ესე ვთქვათ, არის ბიზნესი, საინტერესოა და მეორე ამობენ, რომ ჩვენ ამით კი ვიცით ესენი ვინც არიან და ვთქვათ შეზე უფრო კეთ შეფასებებს იყენებენ ის ჟურნალისტები, ვისთანაც ხშირად არიან ის ექსპერტები და მე იმ ექსპერტებს უნდა გაუცრო იმედი და მათზე არ არის ისინი მაღალი წარმოდგენის, მაგრამ ჩვენ ამით გვინდა რომ ვაჩვენოთ ხელისუფლების ესე ვთქვათ სახეო. ანუ
ერთის ხრივ დებატების აზრია ჩვენ აქამდე ესე ვიცოდით რომ იყო ჭეშმარიტების დადგათა და ეხლა დებატები იქცა საინტერესოს სანახაობად. სანახობით ელემენტი ალბათ უნდა იყოს, მაგრამ ეხლა თიარად გადაიქცა საინტერესოდ. ეხლა მე სხვა შეიძლება საინტერესოს ამბები ალბათ შეპროდიუსერს ხოდა. საინტერესოდ არა, სახალისოდ ალბათ. სახალისოდ, ხო, აი ესე საინტერესო სახალისო ამბები ხდება დებატებზე ვთქვათ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში და მალე აი ნახეთ აი ესეთ სახალისო დებატი სხვათაშორის ეს იორდანიაში ხდება და აი როგორ ხალისობენ, აი ეს რევოლუცია ნამდვილი. აი დებატები ხალისი თუ გინდა თუ ყურება გინდა რა, მაშინ ესეთი მაინც უნდა იყოს ახლა მარტო წყლის შესხვა იქნება, იქნება, მე მგონია იქნება ესეც, მაგრამ ეს ხო დებატი არ იქნება. სამაგეროდ რეიტინგი მაღალია. გადაცემას იქნება მაღალი რეიტინგი. თემო რა მინდა კითხო ძალიან კონკრეტულად, როცა მოდის სტუმარი გარკულ წილად ნებისმიერმა საინფორმაციო საშუალება, ანუ გამოყავს, ან ინტერვიუ, უნდა გარკულ წილად მორალური პასუხისმგებლობა, მე არ ვამბობ პირული პასუხისმგებლობა, ხომ უნდა აიღოს და თქვას, რომ ამ ადამიანს ჭკუა ეკითხება. ხომ ეს არის? ხომ უნდა გითხრას, რომ ვისი ექსპერტია, ვისი ექსპერტია ეს ადამიანი? მაგალითად, საზოგადოებრივ ეს მიღებული პრაქტიკა, ნიუ-იორკ ტაიმსის ექსპერტი, თქვათ, ამის ექსპერტი, მეცხრე არქის ექსპერტი უნდა იყოს, მაესტროს ექსპერტი უნდა იყოს, ან ტაბულას ექსპერტი უნდა იყოს. ასე უბრალოდ ექსპერტი ეს ხა ექსპერტად ხარ გაჩნდა. იმიტომ რომ ამით რაცხადებს ადამიანები, ხომ და ვიცოდეთ რომ აი ამედი რომ გამოგიცხადეთ რაღაც გარკვეულ წილად მინდა რომ ამას ენდე. როგორ ფიქრობ ეს როგორ უნდა იყოს ეს ამბავი? ეხლა მაგ საკითხში მე ექსპერტად ნამდვილად ვერ გამოვდგები. ეგ ალბათ არის ჟურნალისტიკის გადასაწყვეტი. მეც მიაჩნია რომ შენ ხარ ის ადამიანი რომელიც აქ შეგილია ისეთი აზრი თქვა რომელიც საინტერესოა შეიძლება იყოს საკამათო მაგრამ შენ ამბულად გუწმენდა და პროფესიონალურად იყვი. აი ეს არის ჩვენი პოზიცია როცა შენ მოგიწვიეთ. და სწორი პოზიცია. ხო. მე არ ვიცი შენ რას შეიძლება ესე მიგაჩნდა ისე მიგაჩნდა. მე მაჩნდა შენ იყვი ყოველთვის იმას რასაც ფიქრობ. ყოველთვის არა. ყოველთვის ადამიანი რაც უნდა ამბობს იმას რასაც ფიქრობს, მაშინ ძალიან ბრიყვი უნდა იყოს კაცი, მაგრამ აი უკვე გასწორდება ჩვენი აზრები. ხო. იცით რა, ჯერ ერთი ჩვენ არ აგვაქვს ძალიან ფართო არჩევანის საშუალება, როგორც ჩანს. მაშინ ჩვენ 9 ექსპერტი ერთ ხარეს და 5 მეორე ხარეს არ გვეყოლებოდა, გვეყოლებოდა თქვათ ასეულობით და გვექნებოდა არჩევანის საშუალება. მეორეც თქვათ აი თქვათ აი მაესტრო კავკასია თქვათ თქვენი ტელევიზია მართლა თამაშობს აი ამ ადამიანებს და მართლა ცდილობს დაანახოს საძგურებას, ნახეთ ერთი თქვენი ექსპერტები რას წარმოადგენენ. ახლა მე ვერ ვიტყვი რომ ეს კარგია, მაინც და რაღაც, მაგრამ მე შემიძლია ისე ვთქვა რომ სხვა გამოსავალი არ არის. მაგალითად მეც ვიყავ გაზეთის რედაქტორი და წერილებს წერ ვაქვეყნებდი დრონში ზუსტად ისე როგორც წერდნენ ის ადამიანები. არ ვასწორებდი. ამაში მე ვერავინ ვერ შემედავებოდა, ხო? და აი ეს გაუსწორებელი წერილი კაზრი იყო თუ არ იყო, რაიმე იყო სიბრიყვე და დისკრედიტაცია ამ ადამიანებს. ასეთი მეთოდი რასაკურველია არსებობს. მაგრამ არ ვამბობ რომ ეს არის კარგი. ნუ ახლა ჟურნალისტიკაში არის ძალიან ბევრი მეთოდი იმისა, რომ თქვათ ახლა ის რაც მე ვილაპარაკე, ახლა სტად ისე რომ დაწერო და გმოახვეყნო ახლა ანუ შეთქული რომ ეს არის მისაღები და ნორმალური ფორმა ჩვენ გამოცხადეთ ყოველ საღამოს იცით ნორმალური ფორმა ეს საქართველოში მაგრამ არ არის მაგრამ იორდანიაში საღმოშთარო ნორმალური ფორმა ხო მაგრამ ნორმალურ ქვეყანაში არც იორდანია ნორმალური ქვეყანა და არც დღევანდელი საქართველო არ არის ნორმალური და არც ლიბია არ არის და არც ეგვიპტე არ არის ჩვენ და სამწუხაროდ აი აქ ეს ნორმალურია, მაგრამ ვთქვათ ნამდვილი დემოკრატიის ქვეყნებში ალბათ განვითარებულ და უფრო კარგად იტყვის, ასეთი რამ არ შეიძლება რომ ხდებოდეს. ადამიანი ვისაც აკვიატებული აზრი აქვს, ერთხელ რომ მიიწვიეს ტელევიზიაში, იმას მერე სხვა ტელევიზიაში აღარ მიიწვევენ. არც იმ ტელევიზიაში არ მიიწვევენ, თუ კი შეატყობენ იმას რომ ტელევიზიას თუ გონია რომ ეს არ არის ჯგუა საკითხავი ადამიანი, მაინც მოყავს. იმიტომ რომ იმ ხალხის დისკრედიტაციის მიზნით ვინც ის გამოგზავნა. აი გამოდუბენ არის უბრალოდ თავის სპეციალისტი. ხელისუფლებას თქვენ რამდენჯერ ძანათ რომ შეუძლებელია ხლა ეს აწყობდეს. ხმართლა ბავშვი არავინ არ არის, თომაც ძანა რო ხმი ყუდები ერთი მეც ვკითხოთ და შეუძლებელი ხა ისე ის ექსპერტები რომლებიც რაც არ უნდა დამოუკიდებელი მიეწებონ მიწებებული ყავს და მიტყუპებული ყავს ხელისუფლების სახეარი ხელისუფლებას ეს შეუძლია შეუძლება არაწყობს ნამდვილად ერთი ხრო მაგრამ მაინც რადგან აპრაქტიკას აგძელებს ხომ არ არის ჭირდება ეს დემოკრატიის იმიტაციისთვის ხელისუფლებას რომ მან დადგას ერთი ხრო რომ საზოგადოებრივი აზრი ვერ ახერხებს შემოყალიბებას იმიტომ რომ ამ უაზრო კაბაჭია მეორე ხრო გარეთ საჩვენებლად შეთვის დიდი მნიშვნელობა იტყვის აი ჩემთან როგორი დებატები მიდის
არის როგორი აქტიურია და სხვაში ჩვენ თუ წყალსაც შევასხავთ ერთმანეთს იტყვიან რომ აი რა ვქნა ახლა მე ამ ველურებში ვარ მოხვედრილი და მე მომეცით რკინის ხელი უფლება რომ რკინის ხელი დავაპაროთ ისე უნდა ისე ვიბო რომ ხო არ არის ეს დემოკრატიის იმიტაცია იმიტომ ხო არა წუწ ხელისუფლებას მარტო ხელისუფლებას აწყობს, შეიძლება მარტო ხელისუფლებას არ აწყობს. იმ ექსპერტებსაც აწყობთ, რომლებიც ამაში მონაწილეობენ, მთლიანად ესე იგი ყველას აწყობს, რომ იყოს რაღაც ფასადი. სინამდვილეში ჩვენ ესე იგი 20 წლის წინ დაიწყეთ მედიის და მეცნიერების და ყველაფრის დალაგება იმითი, რომ უნდა განვასხვაოთ, სად თავდება ფაქტი და სად იწყება შეხედულება და შეფასება, დღემდე ვართ ამ სიტუაციაში, რომ ეს ვერ დავალაგეთ და ალბათ ვერ დავალაგებთ, იმიტომ რომ ნუ ესეთ ეპოქაში ვცხოვრობთ. გამოსავალი მე მგონია არის ერთი. გასაგებია რომ დიალოგი ესეთ სიტუაციაში, ნუ დიალოგი, მოდით სიმართლე ვთქვა, დიალოგის შეუძლებლობა დაიწყო 2004 წლიდან. ამ ხელისუფლებამ რევოლუციის შემდეგ აბსოლუტურად ცხადად დაანახა ყველას, რომ დიალოგი არის ისეთი უნარჩვევა, რომელიც მას არ გააჩნია. ანუ დებატები. ხო, ანუ დებატები და ასე შემდეგ. ამას მოყვა მე ტელევიზიების ამბავი და ამას მოყვა ახლა ის რასთანაც ვართ. რა უნდა ვქნათ ასეთ ვითარებაში? გასაგებია, რომ თუ დიალოგი არ არის, შესაძლებელია პარალელური მონოლოგები და მაყურებელმა თვითონ გამოიტანოს დასკვნა, რომელი მონოლოგი უფრო დამარტონებელია და მე სიმართლე რომ გითხრათ, მჯერა იმისი რომ ადამიანები გონიერები არიან უმეტესწილად და მე მგონია რომ დასკვნებს აკეთებენ თუნდაც აი ამ ყველაფრისგან. სიტყვა ექსპერტს მე საერთოდ ავკრძალავდი საქართველოში, აი ამ სწორედ პრობლემის გამო. მაგრამ პრობლემა არის ის, რომ ჩვენ ვიცით, რომ ის მონოლოგი მიმდინარეობს რამდენიმე არხზე, მიმდინარეობს, ესე იგი, ყველასთვის, ჩვენ გვაქვს ძალიან შეზღუდული სივრცე ჩვენთვის და ამ სივრცეს კიდე იმათ უთმობთ, ვისაც ისედაც ბევრი აქვთ თავისი მედია საშუალებები. აი ეს მე ვერ მესმის. დემოკრატია ჩვენ გადაცემა ფიქრობ ძალიან საინტერესო იყო და ჩვენთვის პირადად ძალიან საინტერესო და დამთავრდა ორი დასკვნა შეიძლება, ერთი დასკვნა შეიძლება გამოვიტანო და კონკრეტულად ვთქვი, პირველი, ჩვენ აუცილებლად ჭირდება დიალოგი. დიალოგი აუცილებლად ჭირდება ჩვენ საზოგადოებას, დიალოგი კი ჭირდება იმ საზოგადოებაში, რომელიც სადაც არის არჩევანის თავისუფლება. ჩვენ გვჭირდება არჩევანის თავისუფლება, როგორც ხაერი, როგორც სასიცოცხლო, აბსოლუტურად საიცოცხლო ჩვენთვის. ამით დღევანდელ გადაცემას ვასრულებთ, ორშაბათს შევხვდებით ჩვენ მორი კონსილიუმზე საღამოს 8 საათზე.